მოდით ვნახოთ მეგობრებო, რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის ახლა ცხოვრების ამ ეტაპზე. პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში და ვნახოთ აბა რას მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის ახლა, როდესაც ეს ვიდეო შეგხვდათ. იყავი მეტად გამბედავი და გადადგი პირველი ნაბიჯები. იყავი გამბედავი შენ საქმეში. შეგიძლია იყო მეტად გამბედავი ურთიერთობებშიც, თუ შენ გინდა რომ რაღაც გარკვეული ნაბიჯი გადადგა, ხო? ნუ გეშინია გადადგი პირველი ნაბიჯები შენი სურვილისკენ, შენი ოცნებისკენ. დავამატოთ კიდევ არკანები, რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის? სამყარო უკვე ხედავს შენ სურვილებს. ის პროცესები, რაც შენ გაუშვი სამყაროში, შენი სურვილების სახით ან შენი შეკითხვების სახით უკვე შეშვებულია და სამყარო ძალიან მალე აუცილებლად გიპასუხებს შენს შეკითხვებზე, ამა თუ იმ გზებით, შესაძლოა ტაროს გზით, ან სხვა რაღაც გზებით დაგანახებს შენს რეალობას, ხო? მაგრამ ნახე, ჩემო კარგებო, თქვენ აქ ზედმეტად აკვირდებით ხოლმე დეტალებს. და თქვენთვის ასეთი მესიჯი არის, რომ ზედმეტად აკვირდებით დეტალებს და ცოტა უფრო ზოგადი თვალსაზრისით უნდა შეხედოთ იმას, რაზედაც ყველაზე მეტად დარდობთ ცხოვრების ამ ეტაპზე. ის პრობლემა, რომელზედაც თქვენ ყველაზე მეტად დარდობთ ახლა, აი რაც ახლა გაგახსენდათ, თქვენ ზედმეტად უღრმავდებით იქ დეტალებს, მაგრამ ზოგად სურათს უნდა შეხედოთ. კიდევ ერთი არკანი მინდა რომ დავამატო, რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის? არაფერი არ გამოვა ამ სიტუაციიდან. არაფერი არ გამოვა თუ თქვენ უბრალოდ იღელვებთ, იდარდებთ, ინერვიულებთ. არაფერი არ გამოვა თუ თქვენ მუდმივად დეტალებში იქნებით ჩაღრმავებული და არ შეხედავთ ზოგად სურათს. სულ ეს არის მეგობრებო.